Չէ, թերշի վարդ, չիվիտ հիմազ էրոգոր մոգոյնատրա Սերգի, ալբոտ թենց մոգոյնատրա Սերգի, մագրավ իմ ենտի է Սերգի մալէ դագոտ պրոնտեպա։ Այխլա չվենց էտ հերշի իսև իստրուար, ոտեսաց ինտերնեց կանիր է պաս վաղթենտ, մագարի է թուք հենոնի դա ասե շեմ դեկ, դա… Հառամարդը պեղմբուրթելիպս առամետ Ռոնալդոս մոնացայումբի արիս ռավոդենոպրիվատ ուպրոմետի։ Մագալիթա դա ուպրոմետի գոլի ակս կատանիլի, ուպրոմետ գլուպշի ակս նա թամաշեպիտ է ասը շեմ տեկը։ Դա ամիսի ախսնա արիս մարդիվի Հայնի մոսազրեմա կամոտքոտա կադամիան էվի պրինցիպշի ամաս հակետեպ են, կալենդարի մոգլատ ոլա ինպորմանցիա Հոնալդոս ադա մեսիս շեսախևտա ոլա ստատիստիկա, արիս թամոգրելի ամսայիցեր, ոմասած մեն խլավ է դավտեպ Սան բողում դեղ ուգորոս իմիստույսրոմ նախոս ես սայնտ էրեսո վիդեոր, ոմելից կուճաշի իմ իմ դինարեոպս, բավս, այդ համաշեպա շամտխովիթի գամուլելի, դա վինարիս ես շամտխովիթի գամուլելի, ուկո շագու� Շեմ տխվեվի թոբեմից սավսե վիտեղ աշտ ուտեղ խատ։ Ասև է շեմ տխվեվի թատ ձալիոնք արգատ թամաշովս։ Հառատով, համով, ոտի։ Սուլ ծոտա դրո դավուշչա իմ իստույսում կանի գոց վին արիս։ Այն ձամլեկ չեմ ավի դա ամբոշը։ Մի ավտոգրապ սանցլ եմս։ Այս է վեր մի խտարվի բրիս։ Համեց բոլում դեղ ուղեց։ Դրով է արջանս։ Հողոմ դեմ նախե այս միտով թումցա իկսայից է միտիտ է բուլի ու իղող այս ինպորմացի է։ Այն էլ իղսնեպը ամբավի վինարի սես ադամիանի։ Հոնալդո։ Հոմայլից ռուլի է դարգավ ստավիս տավս։ Ամդույան։ Արդպուն է ուլի վար բավուշուր ոգորի կախար է բուլի մի վիտոտը սաղթշի ամթավիսի բուրդիտ։ Ունա շավախսանդ մաղուրելոս, ալբատ չու ենի շեղսեն է բարջերդը բամագրամ, այս արիս պեղպուրդելի Քրիստիան Հոնալդու Ես խողամսայից մեմ ուգույան է բիտտավդեր վեյսբուկիս չու են սկերծ է, ռայ չեղ է պամնակ իդև սխող ակտուալ ուրամբեպս, չու են այս հետի որիս այն տերեսո պեջի վիպով էտ, մոտի պիրոլ տավիցղպ մերի ռոմել չենի պով է։ Ես արիս… Հխլավ է գավուշը պեկրանց է։
директори, რაც ყველაზე მთავარია, ეს ადამიანი მთელი დღის განმავლობაში მსგავსი ტიპის შემთხვევები, რაც საკმაოდ ბევრია, აფიქსირებს მძღოლებს, რომლებიც უწესოდ იქცევიან და ამ ყველაფერს მერე განათავსებს თავის გვერდზე. Facebook-ზე სხვადასხვა პრეტენზია, მაგალითად ნომრებთან დაკავშირებით, პატრულთან დაკავშირებით, პარკინგთან დაკავშირებით. Მოკლედ ჩვენ მიუბრუნდით ჩვენ საყვარელ თემას, აი პარკინგი როგორ საყვარლად აკადემიას დაპარკინგებული თავისი მანქანა. Мне годи საჭიროა ესეთი გვერდი ბევრი იყოს და ბევრი თავარი ძალიან ბევრი მომხმარებელი ყავს ახლა. აი კიდევ ერთი 30000-მდე როგორ სად არ უნდა გავაჩეროთ, ალბათ მაყურებელს უნდა უთხოვოთ რომ არასოდეს არ გააჩერო ნეტლით მოსარგებლეთა პარკინგის ადგილას, იმიტომ რომ ეს არის ხვისი ადგილის მითვისება და ცუდი საქციელია პრინციპში. ნეტლით მოსარგებლებზე გამახსენდა ძალიან კარგი ამბავი, ერთი წუთით მოუძებნი. კინოთეატრი ამირანში გუშინ დამონტაჟდა. კინოთეატრი ამირანში გუშინ დამონტაჟდა ლიფტი, რომლითაც სარგებლობა შეუძლიათ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს. ძალიან კაი სიახლეა, მისასალმებელი და იმედია, რაც შეიძლება მეტი ბიზნეს სტრუქტურა, თავიანთ ინფრასტრუქტურას გადააწყობს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების საჭიროებებს. უნივერსალურ დიზაინს შეუსაბამებს. კი, მე მოვძებნი ამ ფოტოს და მოგვიანებით გაჩვენებთ. მანამდე უნდა ვთქვათ, რომ ეს არის საიტი, რომელიც დაახლოებით 30000 ადამიანს მოწონს. ეს იმას ნიშნავს, რომ ძალიან ბევრი ადამიანია შეწუხებული. ბევრი ადამიანია შეწუხებული, აი ამ არასწორად პარკინგის გადაადგილების და ასე შემდეგ შემთხვევების გამო. და ეს არა მარტო მძღოლებს ეხებათ, ფეხით მოსიარულებს, ხშირად ფეხით მოსიარულებით ვარღვევთ წესებს, მხოლოდ მძღოლები რო არ დავადანაშაულოთ უწესოდ მოქცევაში, ხშირად ფეხით მოსიარულებით გადავდივართ შუქნიშანზე, მაშინ როცა შუქნიშანი არ არის ანთებული. ან მიწისქვეშა გადასასვლელის ზემოდან, როდესაც შეგვიძლია ძალიან მარტივად ჩავიდეთ მიწისქვეშა გადასასვლელში და ასე გადავაადგილდეთ ერთი ადგილიდან დანიშნულების ადგილამდე. თუმცა ესეთი სამოქალაქო ინიციატივები, რომელიც ემსახურება იმას, რომ გამოავლინო მახინჯი მხარეების საზოგადოების პრინციპში, კარგია და ის მიზეზი, რის გამოც ინტერნეტი მიყვარს, ეგ არის, რომ შეგიძლია შენიხმა მიაწვინო ყველა იმ ადამიანს, რომელსაც გინდა მიაწვინო და უფრო მეტსაც კი, ვიდრე ერთი შეხედვით ამის საშუალება გაქვს. ეხლა ამ ფოტოს თუ გაუშვებთ ეკრანზე, კარგი იქნება, მე მოგიყვებოთ რა ფოტოა. ეს არის ესეთი ძველი სენტიმენტალური ფოტო. ეს არის 1920 წელს გადაღებული ფოტო. პრინციპში პირველ სელფად შეიძლება ვაღიაროთ იქიდან გამომდინარე, რომ უფრო ძველი საერთო საფუძველი მოკლედ აი ამ ფოტოდან გამომდინარე. უფრო ძველი სელფებიც არსებობს, აი მაგალითად ეს არის 1900 წელს გადაღებული სელფი. ეს არის 1917 წელს გადაღებული სელფი. აღსანიშნავია ის, რომ სელფი, ანუ თაკუთარი თავისთვის ფოტოს გადაღება, ის რაც ახლა ერთგვარი ტრენდია. ეს არის 1945 წელს ცნობილი ფოტოგრაფი დიანა არგუსი. ანუ ახლა ვინ ფოტოებს, რომელსაც ჩვენ ვიღებთ, ჩვენ თავებს უღებთ, თავდაპირველად მანამ სანამ მობილური კომუნიკაციები გამოჩნდებოდა და ყოველს ხელში გვექნებოდა ესეთი პატარა ფოტოკამერა, მანამ იყო ფოტოგრაფების პრეროგატივა და ძირითადად პირველი სელფები სწორედ დიდი მძიმე კამერებით გადაღებულია. მაგალითად ესეთია კენედების ოჯახის 54 წელს გადაღებული ფოტო, გასული წლის. ეს არის მაკარტნის ოჯახი, ასევე ძველი ფოტო და ამაზე მინდა გაჩვენოთ. ახლავე დავაბრუნებ მაკარტნს. აი ბატონო მაკარტნი. ეს არის ცოლი მაკარტნი, мама მაკარტნი და ბავშვი მაკარტნი. ფილი მაკარტნი. სამწუხაროდ ეკრანის რეზოლუცია არ მაძლევს საშუალებას, რომ მთელი ფოტო გაჩვენოთ. სელფებთან დაკავშირებით ესეთი მისი ტრენდულობა პრინციპში
დღითი დღე იზრდება, არსებობენ ადამიანები, რომლების დღეში ათასობით ფოტოსაც კი იღებენ, ნუ თუ 203 იღებ, ეს ნორმაა. ამერიკაში იყო ესეთი დილემაც, რომ უნდა ჩაითვალოს თუ არა სელფების გადაღება ერთგვარ ფსიქიურ აშლილობად და იქ ესეთი დასკვნა მომზადდა, რომ გადაღება არ არის პრობლემა, პრობლემაა თუ ამას ანთავსებ სოციალურ ქსელებში და ელოდები გამოხმაურებას. ამ შემთხვევაში ამ ფსიქოლოგების და ფსიქიატრების პაციენტი ამ შემთხვევაში ხდები, თუმცა არა, ანუ საიტი ესო კრეატიული იდეებიც წარმოიშვა ხოლმე, მაგალითად. ძალიან ბევრი რეკლამა არის გადაღებული ამ სელფთან დაკავშირებით. საქართველოში დაითვის ეს. კი, საქართველოში სხვათაშორის ტექნოლოგიურ სიახლეებს და იმას, რაც ინტერნეტს და ვებს ეხება, ძალიან სწრაფად და სხვებზე სწრაფად და ეფექტურად ვითვისებთ ხოლმე. ესე განსაკუთრებული ამბავია, მაგრამ ესე ხდება. ეს ვიდეო, რომელიც მინდა გაჩვენოთ, არის 3-წუთიანი ვიდეო, თუმცა დარწმუნებული ვარ მოგეწონებათ. მოგზაურმა, რომელმაც იმოგზაურა მსოფლიოს გარშემო, მხოლოდ იმიტომ, რომ სხვადასხვა ადგილას გადაიღო სელფი. 36 ქვეყანაში იყო, 600 ქვეყანა ნახა, 5 მოტოციკლი გამოიცვალა და ძალიან ბევრი მილი, ანუ კილომეტრი დაფარა. და ნუ მიზანი ქონდა ის, რომ ბევრ სხვადასხვა ექსტრემალურ და არაექსტრემალურ სიტუაციაში გადაეღო ფოტო, სელფი და შემდგომ აეწყო ესეთი ვიდეო, რომელსაც ახლა თქვენ უყურებთ. მოტოციკლით დადიოდა ეს ადამიანი, ძირითადად ეს მნიშვნელოვანია. ძალიან საინტერესო ადგილებში აღმოჩენილი. სავარაუდოდ GoPro-ს ტიპის კამერით არის გადაღებული ეს ყველაფერი. იცი რა, აქ ეს ჯოხი, რომლითაც სელფებს იღებს და თვითონ კამერა არ ვიცი რომ. წყალში იყო ჩასული და დაივინგის დროს და წყალში GoPro ზუსტად ვიცი რომ მუშაობს. დამცავია. ყველგან არის ნავყოფი, წყალში კი არა, აი ყველგან არის ნავყოფი, სადაც შეიძლება და ფეხით დაიწყო წყალი. ჩვენს მაყურებელს უნდა აუხსნათ ალბათ, რომ GoPro არის მცირე ზომის კამერა, რომელიც შეგიძლიათ ჯიბეშიც ჩაიდოთ, წაიღოთ ნებისმიერ ადგილას. დაახლოებით ტელეფონის ზომის არის. ტელეფონის ზომის არის, ოღონდ უფრო მრგვალი ფორმა აქვს, წყალშიც შეგიძლიათ ჩაიტანოთ, მოკლედ ყველგან შეგიძლიათ წაიღოთ, სადაც კი თქვენ წახვალთ და ის კამერა დააფიქსირებს ყველაფერს. და მნიშვნელოვანია ის, რომ შეუძლიათ დაიმაგრონ სხეულის სხვადასხვა ნაწილას. ნაწილზე მაგალითად თავზე და გადაიყვანოს მოგზაურობა, ანუ მოძრაობის დროს გადაღებას ამარტივებს. აი საინტერესო სელფი. ეს არის ხელის შტატივი, რომელსაც არის ამ შემთხვევაში დამაგრებული. ეს არის კადრში ჩანდა მისი მოტოციკლები, რომლითაც დადიოდა სოფლიოს გარშემო. სადაგზაეთ ყოფა მეგობრებსაც პოულობდა. წინააღმდეგ შემთხვევაში მოიწენდა. საინტერესო ვისი დაფინანსები 600 დღე იმოგზაურა და 60 ქვეყანა ნახა თუ სწორად მახსოვს. თითქმის 2 წელი. კი, თითქმის 2 წელი. დაფინანსების წყაროები ცხადია იქნებოდა, თუმცა იმ მეთოდით, რომლითაც ეს არის მოტოციკლი, რომლითაც ის მოგზაურობდა, ხარჯები ბევრად ცოტაა, ვიდრე მაგალითად ფრენები და ასე შემდეგ. მოკლედ თუ ახალგაზრდა ხართ, სელფების გადაღება კი ყვართ და არიცით, მომდევნო 2 წელი რა გაერთოთ, აი კარგი ინსტრუქცია, შეგიძლიათ მიბაძოთ. სასიამოვნო სასარგებლოს შეუთავსოთ. დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრ საინტერესო ვიღაცებს ნახავდა. კიდევ ერთხელ შემოგვატარა ის ქვეყნები, ხო, რომელიც ნახა. კი, მოკლედ 3 წელი თითქმის. ეხლა ჩვენს ეთერში